ეს ოლიმპიური სტადიონიდან ტრადიციისამებ ამ შესანიშნავი საფეხბურთო განწყობით დღეს გახლავთ 2023 წლის 17 აგვისტო და ტოლის საკრებულოს ჩემპიონატი ღია ჩემპიონატი ფეხბურთში დასასრულს უახლოვდება და ჩვენ წინაშე ფინალური ტურნირი ორი შეხვედრაში შეერკინებიან ვაზისუბლის ნაკრები გუნდი და ნოგის ნაკრები გუნდი და შესანიშნავი საფეხბურთო განწყობა ნელ-ნელა ხედავთ იკრიბება მაყურებელი რომელიც საკმაოდ წარმომადგენლობით ადგა სტადიონზე ძალიან ბევრი გულშემატკივარი იქნება ორივე მხრიდან, ორივე სოფლის მხრიდან, ჩვენ ორივენი მეგობრები ვართ, ერთი სოფლის შვილები ვართ, იმარჯვებს მეგობრობა, სიყვარული და სპორტი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ყველას ნების ოლიმპიური სტადიონიდან დღეს არის 2023 წლის 17 აგვისტო. ვაზისუბლის ნაკრები და ნოგის ნაკრები გაარკვევენ დღეს ვინ იქნება ტოლების ჩემპიონი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Ты не хабля. Аргамас, ты не хабля.
მასალ ფაშას ძვირფასო მეგობრებო მოგესალმებით კიდევ ერთხელ პოლონის ოლიმპიური სტადიონიდან. ეს ახალ 2023 წლის 17 აგვისტო. მოგესალმებით ყველას და იწყება ფინალური შეხვედრა ტოლების საკრებულოს ღია ჩემპიონატის ფინალში, როდესაც ერთმანეთს შეერკინებიან ნოღის გუნდი, ნოღის გუნდი. ხაზიდან გადავიწიოთ, ხაზი და ვაზისუმის ნაკრები გუნდები. გუნდების შემადგენლობა უკვე მოგახსენეთ. იცით ამის შესახებ? თავალი ფსაჯი ბატონი თემურს ნელაძე. ტურნირის ერთ-ერთი აქტიური ორგანიზატორი ბატონი ანთონი ხუჭუა. სადაც კადრში ჩვენ ბატონო თეთრ მაისურებში არიან ვაზისუმიანი ფეხბურთელები, შავ მაისურებში ნოღელი ფეხბურთელები. Thank you.
ახლა თამაშის წესებს და პირობებს აცხობს თავარი საჯი გუნდების შემადგენლობას. ეს უმალე ჩაპენს სასტარტო სიგნალს. დაიწყება თამაში. ქიანობაში ტოლებში ძალიან საფეხურთო სიტუაცია გახლავთ. ფედალს ეს შეიძლება ტრიბუნებზე სპორტის გონიძებაში აქტიურად იყო ჩართული რამოდენიმე სოფელი მონაწილეობდნენ ჭოგნარის, ბერძისყაროს, ბიგნარის, ოლების, გუნდები, რომლებმაც ღირსეულად იასპარეზეს ამ ჩემპიონატზე და ფინალში გავიდნენ ნოგისა და ბაიშის გუნდები. ახედავთ რა დაიწყება თამაში. ჩასწვინა სადგა. ნოგის გუნდი იუთით შეტევაში აქტიურობენ. აი იაგოზა. ფულანდები! მატჩი ძალიან დინამიურად დაიწყო, ორივე გუნდი ძალიან დაინტერესებულია მოიგოს ფაქტის ჩემპიონი. მოგცემათ. ყოლების ჩემპიონატი სათავეს იღებს 1998-დან. ოლოცველი! საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობს მიმდინარე სოფლებში. თავის დროზე ამ ჩემპიონატში აქტიურად იყვნენ ჩართული ვაისუნის ორი გუნდი, ბერდისყარო, ბორმაღალი, ჭოგნარი, ნოღა, ყოლების ორი გუნდი და ასე შემდეგ. თავისუფლებში ძალიან აქტუალურია. აუც მოხდნენ ვაისუნის ფეხბურთელები. გიორგი ბიქაშაძე დებურთით. ნოღა ფოსბურთს. აქტიურობენ მაისუნელები. დაცვაში კარგად ითამაშა გიორგი ბიქაშაძე. უკვე დაყოლა მოედნის თავზე. აუცილებელია. ვაისუნელი ფეხბურთელები. დიდი დინამიური თამაშობს და კარგადაა ბუთი. მოგაყვება ეს ეს ჰაი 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 ჰ
შორის უნდა აღინიშნოს რომ ჩემპიონატში 12 წლამდე ასაკობრივ კატეგორიაში საკმაოდ წარმატებით იასპარეზა ტოლების გუნდმა და მოიპოვა ჩემპიონატის ჩემპიონის ტიტული. ნალე ბავშვები კარგად თამაშობს ძალიან. გოლო მომენტი. شنجن اسوان اربعه თავის ისეთი ჭალებში უფრო ათლეტური აღნაგობისა. ალე ბიჭო! ნოვის გუნდი ფუტით. დათო სტილაძე. დაატყა, მაგრამ არა ზუსტად. დაატყმა კარგან. უკაცრავად კუთხურ ჩამოაწვის ნოვის გუნდი. დათო სტილაძე. ასაში კარგად თამაშობდა მოგელი ფეგურტელები დათო სკილაძე და ბოჩვაძე. საიდანაა?
მოგალები ბურთით. მიდის ხილო. ხილაძე მიიღო ბურთი. კარგა თამაშობს. გამოსულა სვათაშორის. თავიდან ისეთი თამაშიდება იქნებოდა რა, თითქოს ვაძისუბანი უფრო აქტიური იყო და უფრო ინტენსიური იყო მატჩ შეტევები, მაგრამ ფაქტია რომ დოღამ ცირედი შესაძლებლობაც კი არ გაუშვა ხელიდან რომ ანგარიში გაეცდა. დავაი, ვიდი, ვიდი. აიო! ჯო ჯარიმა, ეი! ჯარიმა! საჩიდან ცოტა გაურკვევლობა შეგდა აგულიდან ორივე გუნდი ჩაერია აგია გიორგია შენი გუნდი ბიჭო აია ოპა ბებური დაიწია ის მომენტი ბუთით მასტერები შეტევაში აია რომ დაიბიჭი აი რანდომი უთამაშია ერთ-ერთი ყველაზე დაუვიწყარი ჩემპიონატი, რომელიც ჩატარდა ამ სტადიონზე, იყო 1999 წლის ჩემპიონატი, როდესაც უძლიერეს აბსოლუტური თანაფარდობის პირობებში ბაზისუმისა და ზემონოგის გუნდები შეერკინნენ ერთმანეთს და ზემონოგამ პენლების სერიაში მოიგო მატჩი და დაეუფლა თას. ეფთე ბოგიტაურის ხელმძღვანელობა. საყოველთაო ფული სიტუაცია შეიქმნა ბაზისუმის სტარტთან. კარები სარიელა იყო სერეკაში. გარდი კარები. აი კიდე 25 კაცია. ვიტო სტრაიკს და. გასი უნდა მე ძალიან ბაზისუმის გული. ეგრე. მალი. ეიშალ ეიშალ აი ბუმური ეი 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 ეი
هنا كل جميعنا صورة فلوس كده اهو هنا كل جميعنا ورا صورة فلوس كده طالبة تسقط وتعذب ونسيت أشياء أحسن من تدرس سقط حاليا مغلب يتعرق تماشي من داتسو أشي بعد الصبح نتسيرت شاسو اللي بسست يا بس سوبرم ساقول السيتواتيا شكلها ارتيت نولي ارتيت نولي تين نوغيس ناكربيا بالبط تاجي مالكو تشاسترنس ورچبا ايفل تايمي شاخد ايفل ناخواري اتوب سكيلا زيبا تانيا جوين اوتس بولتين وايس من تاكو ترجمة Ne gobrunu jest.
Was will ich mal denn aus? ETFC აკვალტ ოლიმპის ოლიმპიური სტადიონი და ტოლემის საგრებულოს ღია ჩემპიონატი ფეხბურთში ფინალი ნოგისა და ვაზისუბლის ნაკრები გუნდების მონაწილეობით ანგარიშია ფრე 1-1 თავარი საჯი ბატონი თემურძელაძე და ხედავთ ალბათ ტრიბილოს რაოდენ აქტუალური მატჩია დღეს ორივე მხრიდან მაყურებელი ძალიან აქტიურადაა წარმოდგენილი ტრიბუნებზე და შემაკრებული საყვალე ნაკრებს. Итак, звучит финальный свисток. Рикардо Латанци, который завершает о том, что пели. Надо. Тартмак Аризан, Тамаш Танатлебен, Ногели Пегуртелев. Не так, как у вас, а вы не знаете, как у вас. Не так, как у вас. Как у вас, а вы не знаете, как у вас. Как у вас, а вы не знаете, ეს მის მენ ნოღაში უნდა წავიდე აუცილებელი საქმეა ამერიკა ჩუკა ბოცვაძე და თუში მოახერხე ოჰე გიორგიეს იმაზე აჰა ფანსმენი შეტევაში ვაჟულები ჩამოტიან აუც კარგი ხარ Ale vy tam už jste. Ale, Ай, Сабаб сел дяки до тамаш сам хоча да. Ой, Сабаб. Ой, я ну хал претензиули вижу с хата, ребята. Вала вежа, вежа сагано. Эй, чем ты? Сабаб. Давай, Ай, бити.
تلمقولبس شبخسلف غيمان ترانسليتسياس وزغوبيان اوبيراتوري ميخائيل تشواسلي ميشا تشواسلي دا تيليكومنتاتوري تفني بونامونشيلي داويد غوغيشويلي داتو غوغيشويلي გადაბღები ჯგუფი აი ესეთი რედაქციით ვარ წარმოქმნილი. ესა დრონი უნდა უბილო რა ფასი ახსოვს. დრონი მეფობენ არა მეფენი ხო? ალბათ დრონი ვიტო დაერქვა იმ აპარატს შენი აზრით, აი ნიკოლოს ბარათაშვილმა ამოიცნო. როდის თან? ხო, მე-19 საუკუნეში, ხო წარმოგიდგენია? ერთმა ხონდა ეს დრონი და მალავდნენ. اوه بيتبي دينا خلصت خلاص يلا غانا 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 سيبك اوه ايش مينو اوه بيجو دينا იგი გვაძავა ბურთის ძელი პასი დებულიშნიძე რომელიც წარუმატებელი აღმოჩნდა, მაგრამ პროფესიონალურ თვალსაზრისით საკმაოდ ისეთი კარგად შესრულებული იყო და ის. ძველი პასი საკმაოდან. ისეთი დინამიურად და ძალიან აქტიურად და დაძაბულად მიმდინარეობს მატჩი ბატონებო ძვირფასო ტელემაყურებლებო რომ აი პრაქტიკულად ძნელია გამოარჩიო ან ასები არში დაწყის კოეფიციენტის მიხედვით რომელი გუნდია უპირატეს გომარობაში პროცენტების მიხედვით ორივე გუნდი არის საკმაოდ ტოლძალოვანი და ძალიან აქტიური ანა ჩემი ძმა ჩემი ძმა გიძახავს. ჩემი ძმა ჩემი ძმა გიძახავს.
Vai ver se eu sou fosfor. Aí, dá uma, dá uma, dá uma, dá uma, dá uma. Сплева, да сум. Сплева, нови згумчи. Ха могахсена цкинеобас. Дебули шанжет ойс нойданс. Сафелдегони, хан дебули шанжи. Эмис гичэ. А, эс Лукашанц. Лукашанице шевида, ойдан сто дебули шанжи. Emoțiuri foni s-a făcut bagalia stadionze. Ეს გასაგებიცაა ბუნებრივი ამიტომ ფინალია საკმაოდ მაღალია პასუხისმგებლობა ორივე გუნდის მხრიდან და შესაბამისად ნერვიულობენ ფეხბურთელები ესენი ანგარიშვალდებული არიან თავის ფულში ბაქტებარის სეზონში დინამიურობა იკარგება უკვე ასე რომ ვთქვათ საჯარიმოში შესვლის შემდეგ მათ არაერთი საგოლე მომენტი დაკარგეს საგოლე მომენტი გაუშვეს ხელიდან და რაც სათქვა უნდა არ გაუშვა ხელიდან ნორის ნაკრებმა გამოიტანა გამოიყენა ეს მდგომარეობა და გაიტანა გოლი დათო მსხილაძე გახლავთ გოლის ავტორი განახლებენ თამაშს აი სუნელი ფეხბურთელები Thank you.
ჯარიმა გაჯარიბდნენ ნოღელი ფეხბურთელები გიო ჯარიმას პროსტის ვალსუნის მიერ გათამაშეს დათმა სტადიონზე ვაზისუბანმა შეძლო მეორე ტაიმის თითქმის მიწურულს გაათანაბრო საგანში საკმაოდ რთული მდგომარეობა არავინ არ იცის რა მოხდება როგორ გაიწყო მატჩის ბედი ორივე გუნდს აქვს აბსოლუტურად თანაბარი სიტუაცია თანაბარი პირობები და თანაბარი შესაძლებლობა ნახოთ დაველოდოთ მომენტთა განვითარებას ვითარება ყოლების ოლიმპიურ სტადიონზე კიდევ უფრო დაიძაბა ხედავთ გაათანაბრდა ანგარიში 2-2 2-2 მეგობრობა გაიმარჯვეს. ყველაფერი კარგად ხდება, დაშოშმინდება, დაწყარდები ხდება ხოლმე, მოსდევს ესე სიტუაცია. ლუკა შანიძე გუთი. ვაი სუბანი, ვაი სუბანი, ვაი სუბანი. ბაცო, ბაცო სუბნა გუშო მარკიურებს. ძალიან დაძაბულია მეგობრებო მდგომარეობა სტადიონზე იმიტომ რომ სულ რაღაც რამოდენიმე წუთი და პატა ერთი ხელის გაწყნა აშორებს ორივე გუნდს ჩემპიონობამდე მეკარე დათო ვაშაკიძე ფინალზე თამაშობს გამოდის ხუთზე მე მინდა აღვნიშნო რომ ნოღას ხალ შესაშული მეკარე აი საოცარი მეკარე შეუკიე ბაზუსუბანი ой я тут ничего не могу сказать я же сюда ой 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 вази сюда вази вази сюда вази вази сюда вази вази сюда вази вази ჩემთან ყოლების ხიდი აინთო მეგობრებო ხედავთ განათებს თქვენი ჰოლანდიური დიზაინის ხიდი მონდომება ვაზი სუბანი მონდომება აზაბი მონდომება ვაზი სუბანს აი სულები დაცვაში ძალიან კარგად თამაშობენ მონდომება ბოლომდე ეს ის არის
დაგაკეთებით. ანუ მეყარე შეხვდა ადგილზე ბურთს და მოიგერია. ნოღა ძალიან მაგარი მეყარე. აღო. იგი შეტევა. ერთი გაცო ბაზისმა. შემატრულა შეტევაში. კომენტარის გაკეთებასაც კი ვერ ვასწრებ. გიგი! არიმა ჩამოაკიც. რატომ სტივაზე? რაცაზე კედაში დგას. გიორგი საპა აბსოლუტე. მოიგელია ბუშტა გაზომაულზე. იგა დაანულო. მისტომა ბიცება მომდომა. აია შოუ. მოიგენ გამოიტანე შეგალებ მოსადარებო დამბუთი.
მეგობრებო, მაღალი ემოციური ფონია სტადიონზე, გულშე მატყიროზის ქვიდან. საკმაოდ დაძაბული ამ მდგომარეობა. 2-2 გახავთ ანგარიში და უკვე იწურება მატჩი ძირითადად რო. არა, ის გამოჩო, დაინიშნა დამატებით ტაიმი. თუთხური, რომელიც ახლა ვაისულელობა მოაწოდეს, იყო დაახლოებით მიმგავნებული 1964 წელს ტაშკენტში, საბჭოთა კავშირის თასზე, როდესაც ილია დათუნაშვილმა მოაწოდა ცნობილი კუთხური. ისეთი უხერხული დარტყმული იყო ნოღელების. მინდა აღვნიშნო რბილად რომ ვთქვა. კარგად ითამაშა ვაი. გასული ფეხბურთელი და გასული. მოიძებნე. გოლი იყო გარდაუვალი. აა თამაშებს? აა, მოგეთ. ნიუსტრებს, ნიუსტრო. აიქა!